ქართული ოცნების საჩხერის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მანენა კობახიძემ სოფელ გორისის მოსახლეობასთან წინასაარჩევნო შეხვედრა გამართა. კობახიძე ადგილობრივებს პარტიის პროგრამაზე ესაუბრა და აქტუალურ თემებად გრძელვადიანი და დაბალპროცენტიანი კრედიტების გამოყოფა, სამართლიანი სასამართლოს შექმნა და უკანონო პატიმრების გათავისუფლება დაასახელა. კობახიძე აცხადებს, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდი ხელისუფლებას არჩევნებში დაამარცხებს და ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანას შეძლებს. ივანიშვილი რომ არ ყოფილიყო საქართველოსთვის დღესდღეობით განამარტო საჩხერე ყველა რაიონი და ყველა გაჭირვებული ხალხი ალბათ ამაზე უკანასკნელ დღეში იქნებოდა. ძალიან დიდი იმედები გაქვს როგორც დეპუტატი მოგვეწონა შეხვედრა. იმედი მაქვს რომ ყველა ხარს დაუჭერთ. 1 ოქტომბერს მთელი სოფელი, მთელი რაიონი ერთხმად დააფიქსირებს თავის პოზიციას და ეტყვის ნაცმოძრაობას არას. აი ეს განწყობა.